დიდი მონატრება განსაკუთრებით ღამის პერიოდში ხშირად აქვს ხოლმე რაღაც ნოსტალგიური შემოტევები, ემოციური შემოტევები და არის ძალიან დიდი სევდიანი ენერგეტიკა მონატრებასთან ერთად. ის იხსენებს თქვენთან გატარებულ ბედნიერ ეპიზოდებს, ის იხსენებს თუ როგორი მრავალფეროვანი ცხოვრების მიცემა შეგეძლოთ თქვენ და თუ ეხლა ერთად არ ხართ ძალიან ენატრება თქვენი ის ბედნიერი ისტორია, რაც მანამდე იყო. ასევე ეს ადამიანი ნატრულობს, რომ ისევ ერთად იყოთ, ისევ თქვენთან კავშირი ჰქონდეს. ერთი სული აქვს, როდის მოვა თქვენთან და როდის შეგეხუტებათ, როდის გამოამჟღავნებს თავის ამ ენერგეტიკას და როდის ექნება თქვენთან სიახლოვის მომენტი, ხო? ანუ ძალიან ენატრება თქვენი სივრცეში ყოფნა და თქვენი ბედნიერების და თქვენი ენერგეტიკის მიღება. ასევე ამ ადამიანს ენატრება თქვენი რაღაცნაირი ისეთი ჩამოყალიბებული, ამავდროულად მისტიური ხასიათი, რო ვერ ამოგიცნოთ, რო ვერ შეგიცნოთ, ეს მისთვის აზარტია, ეს მისთვის საინტერესოა და ეს საინტერესო ცხოვრება ენატრება, რაც თქვენთან ერთად ჰქონდა, თუნდაც პატარა მომენტი ყოფილიყო, თუნდაც რაღაც პატარა შეხვედრა ყოფილიყო, არ აქვს მნიშვნელობა, ეს მისთვის ძალიან სანატრელი ეპიზოდია. ასევე რაღაცებს უფრო სიღრმისეულად უფიქრდება და ცდილობს რომ გონებაში გადააწყოს სიტუაციები, აი ესე რომ მოქცეულიყავი რა იქნებოდა, ეს შეცდომა რო არ დამეშვა, იქნებ ჩვენ ისევ ერთად ვიყოთ და ასე შემდეგ. ანუ მის გონებაში არის ბევრი გაურებული აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაც ისი არ გააკეთა, ისი არ წავიდა, როგორც ეგ გეგმავდა და თითქოს თქვენმა ბედის ბორბალმა უკუღმა დაიწყო სიარული და ძალიან ენატრება ის სწორი სულა, ის სწორი მიმართულება, რაც თავიდან იყო ურთიერთობაში, ხო, ურთიერთობის დასაწყისში, თითქოს იყო ემოციების ზენიტი, თითქოს იყო აღფრთოვანება, რაღაც გასხიოსნება და შეგიგრძნობდათ ეს ადამიანი, როდესაც ურთიერთობა დაიწყეთ და შემდეგ მოხდა რაღაცა ბედის ბორბალი, თითქოს რაღაც გამოცდა, რაღაც გამოწვევა თქვენ ცხოვრებაში, რამაც თქვენი ურთიერთობა პაუზაზე გაიყვანა და ეხლა ფიქრობს ამ ყველაფერზე, ხო, რა შეცდომა დაუშვა, რა არ გააკეთა ისე, როგორც უნდა გაეკეთებინა და რატომ დაკარგათ, ხო, რატომ ვერ გეხებათ ეხლა, რატომ ვერ არის თქვენთან და ძალიან ენატრებით, ძალიან უნდა თქვენთან და ეს ადამიანი აუცილებლად გადმოდგავს ნაბიჯებს, იმიტომ რომ მისი ფიქრი არის თქვენით მოცული. დღე და ღამ თქვენზე ფიქრობს, 24/7-ზე გიზიდავთ და შეიძლება მანიფესტირებდეს კიდევაც, რომ მოგიხმოთ და რაღაც მიწეროთ და დაგეკონტაქტოთ და მოკლედ გაუსაძლისია მისთვის ეს ემოციები, იძირება ამ ემოციების, ესე ვთქვათ, მორევში და ერთი სული აქვს, რომ შეგხვდეთ და სუნთქვა დაიწყოს. ერთი სული აქვს, რომ შეგეხოთ და დათბეს. აი ძალიან თბილი ენერგიები მოდის. ამ ადამიანს უყვარხართ, კი არ ვშლით ამ ესე ვთქვათ, კითხვაზე, მაგრამ ისეთი ემოციები მოდის, ისეთი განცდები მოდის, რომ მისთვის ყველაფერი ხართ და ამ ადამიანისთვის ხართ ოჯახი, ამ ადამიანისთვის ხართ სამყარო და თუ არ